წლის მთავარი ლიტერატურული მოვლენის პირველი ეტაპი დასრულდა. ლიტერატურულ კონკურს საბას ჟიურიმ წლევანდელი ფინალისტები გამოავლინა. 188 მონაწილიდან ფინალურ ეტაპზე 42 ავტორის ნამუშევარი გავიდა. საპრემიერო ფონდი 40,000 ლარში ადგენს საბას რიგით მეათე საიუბილეო დაჯილდოება. ივნისის მიწურულს გაიმართება, სადაც ჟიური უკვე გამარჯვებულ კანდიდატებს გამოავლენს. დამცხოვრებაში არაფერს ნანობენ, არ მჯერა იმათი. წლის ყველაზე მნიშვნელოვანი ლიტერატურული მოვლენის ფინალში უკვე მესამედ მოხვდა პოეტი კატო ჯავახიშვილი, თუმცა საბას პრემიის მფლობელი ჯერ არ გამხდარა. ზოგადად კონკურსები არის ჩემი აზრით ძალიან პირობითი, თუმცა უნდა არსებობდეს ასეთ კონკურსები, იმიტომ რომ მიეცეს ავტორს გარკვეული სტიმული. საბას ნომინანტებს 5 წევრისგან შემდგარი ჟიური ადგენს, მათი ვინაობა გასაიდუმლოებულია. საბა გაიცემა ტრადიციულად 9 ნომინაციის მიხედვით, აქედან 8 ნომინაცია არის კონკრეტულ წიგნთან დაკავშირებული. მე-9 ნომინაცია გარკვეულწილად უფრო ისეთი განსხვავებული მნიშვნელობის არის. ამ ნომინაციის სახელი არის ლიტერატურის განვითარებაში შეტანილი წვლილისათვის პრემია. საბა აღნიშნავს თავისი არსებობის 10 წლის თავს და მნიშვნელოვანია და ალბათ ძალიან ბევრი სიახლეც გვექნება. წლის საუკეთესო რომანის ნომინაციაზეა წარდგენილი საბას 2010 წლის გამარჯვებულის ზურაბ ქარუმიძის რომანი მელია ტულეფია ფოქსტროტი. 1926 წელია ამ რომანის მოქმედების დრო. ამ წიგზე მუშაობის იდეა გაჩნდა მაშინ, როცა მე გავიცანი ამ რომანში გამოყვანილი ამერიკელების შვილები. მე და ჩემი ძველი მეგობარი ირაკლი შავლიაშვილი სწორედ ვცდილობთ ახლა ეს წიგნი კინოფილმად ვაქციოთ. 2011 წლის საუკეთესო პროზა უკრებულთა ნუსხაში 6 ნომინანტთა შორის მოხვდა მიხო მოსულიშვილის მადლისქვა. ამ წიგში აი არის თბილისური ცხოვრება, მაგრამ თქვა როცა აი მხედრიონი როცა უკვე ძლიერად იყო ქვეყანაში, აი მაშინდელ დროზეა ფლუგერი არც აი ესე ქვია რა, ერთ-ერთი ოჯახის ცხოვრებას ასახავს. საბას 2012 წლის ფინალისტებს შორის ყველაზე ვრცელისია დებიუტანტებს ეკუთვნით. ამ ნომინაციაში ჯიური 9 საუკეთესო შეარჩია. იმედი მაქვს, რომ დავაკმაყოფილებ ჟიურის ლიტერატურულ კრიტერიუმებს. ძალიან გამიხარდება, თუ ასე მოხდება და ყოველას ვუსურებ წარმატებას. საკითხვისთანავე ჩარიცხე. ასე იწყება დავით ქარდავას დოკუმენტურ პუბლიცისტური ნაწარმოები ტუალეთში საკითხავი. ეს არის ჩემი მეორეც და დავლაშქრო, ესე იგი, მწერვალი. უფრო ის ამ მნიშვნელოვანი რომ შენი კოლეგები ვისი აზრით შენთვის მნიშვნელოვანი არის, ისინი მიიჩნევენ შენს ნაწარმოებს რაღაც ღირებულად. საუკეთესო პიესის, თარგმანისა და ლიტერატურული კრიტიკის ნომინაციებში წარდგენილნი არიან ლაშა ბუღაძე, აკა მორჩილაძე, ზაზა ბურჭულაძე და ლევან ბრეკაძე. გამართლდება თუ არა მკითხველის მოლოდინი 2012 წლის ყველაზე მნიშვნელოვან ლიტერატურულ პრემიაზე ივნისის ბოლოს საიუბილეო დაჯილდოებაზე გახდება ცნობილი.